გასვეტი ცხოველი, უცხო გვარტომი, კარს მომდგა იყო, დანასახლების იყო მთხოვნელი, უცხოს თან მოხვა უდაბნოს ხვატი, ბიბლიურ მოსეს ათიმცნებადი, გადანახული იესოს კვართი, და დავით მეფის ტკბილი ემანი, ქართველთა მეფეს მოართვეს არსა, თანაც აახლეს ძველი მრავალი, მეფემ ასხურა მათაიასმა დალოცა მათი აბიატა, ერთურთის ძმობა გაითავისეს და გადაიცვეს ძმობის ხალათი, საუკუნენი ისე გარიეს, არავის ახსოვს მათგან ღალატი, იყო ომები მიხტომა მტერთა, სხვა განსაცდელიც იყო მრავალი, მაგრამ ქართველსაც და ებრაელსაც ერთში მზეს წვავდათ ამომავალი, სოლომნის სიბრძნით რუსთველის ლექსით საუკუნენი განომეს ჩემებით, ასე ვიარეთ დღემდე ღვთის ნებით, ახლა რომ ვიხმობს ამორძინების ჩვენი ქანაანის მხარე გვეძახის, ქართველებს უხმობს დავისუფლება, სიცოცხლის აზრის სწორედ ეს არის, დაგწამს, დაგწამს არასდროს, არ გახუნდება, და თუ ოდესმე საქმე წახდება, სიცოცხლის არვის დავესეს ხელით, ჯერ პომპეუსის ხიდიც არიყო, ჯერაც არიყო სვეტი ცხოველი, უცხო, უცხო ვარტომი კარს მომდგა იყო, დადასახლების, დადასახლების იყო მთხოვნელი, ძველ წელთაღრიცხვის 586 წელი იდგა, ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორმა აოხრა და იამარქმნა იერუსალიმი, გაშინიდა იერუსალიმის მკვიდრნი, ხოლო ვინც ცოცხალი გადაურჩა მომხდურთა ცეცხლსა და მაღვიძს, ბაბილონში ტყვედ წაასხა, ასრულდა იერემიას წინასწარმეტყველება, და არ ვინ იგლოდეს და სტიროდეს მათ, დაესწრეთ პეტრე ვაყრილნი, აკი ვაყრილნი და შეურაცხყოფილნი, ეყრებიან პირსა მიწისასა, სასოწარკვეთილი წინასწარმეტყველი იერუსალიმის მახლობლად მთაზე ამინდა თურმე, გადახედა ოხრებულ ქალაქს და წარებოდება აღუშვა, ხოლო ტაძრის კლიტენი აიღო და ზეცისკენ აისროლა, ზეციდან უცნაური გამოსახულება დაეშვა, რომელიც თურმე უფლის მარჯვენას წააგავდა, აიღო კლიტე და ზეცაში გაუჩინარდა, იერუსალიმი უფლის ქალაქი დანგრეულია, ტაძარი სიმბოლო ერის მთლიანობისა ისრაელს ღმერთთან რომ აკავშირებდა, იავარქმნილი და განადგურებულია, სასოწარკვეთილ წინასწარმეტყველს მწარე გოდება აღმოხდა, ჰოი, ჰოი კედელნო სიონისა, ხვარეთ, ხვარეთ წვეულები მდინარისა, აიყარა ებრაელობა მშობლიური მიწიდან და ცეცხლითა და მახვილით გაიფანტნენ მსოფლიოს ასზე მეტ ქვეყანაში, ერთი გულის თქმით და ფიცით გაიფანტა ებრაელობა მსოფლიოში, დამიწდეს, დამიწდეს მარჯვენა ჩემი, თუ და გივიწყო იერუსალიმ, არ დაბრუნდები შენთვის იერუსალიმ და არ დავცხრები, არ დავცხრები შენთვის სიონ. ებრაელთა ერთი ჯგუფი ხანგრძლივი ხეტიანის შემდეგ იბერიის უძველეს დედაქალაქს მცხეთას მოადგა, მცხეთის მამასახლისი გულხიად შეხვდა ყოვილ ებრაელებს და მცხეთის გარეუბანში ზანავში დასახლდნენ ებრაელები, ყოვილი ებრაელობა საქართველოში ხელცარიელი არ მოსულა, ისინი თავიანთი დიდებული წარსულით მოვიდნენ და ამ წარსულის ხსოვნის ნიშნად მან წინასწარმეტყველ ელიას ხალენი
მოსას ხავი მოიტანეს. ეს ხალენი თავიდან ერთი ოჯახის საკუთრება იყო. შემდეგ ქართული დიასპორის, ებრაული დიასპორის საკუთრება იქცა ხოლო უფრო მოგვიანებით მთელი ქრისტიანული ქართლის სიწმინდეც შეიძლება ცხაიგი. გარდა ამისა, საქართველოში არსებობს საოცარი ლეგენდა, რომ მყინვარწვერზე ინახებოდა აბრაამ წინასწარ მეტყველის კარავი და აკვანი. საქართველოშივე ინახებოდა ბიბლიური მეფე დავითის სამჭედლოში გამოჭედილი ჯანჯის ერანგი, ხოლო ქართველი მეფეების ბაგრატიონთა სამეფო გერბზე გამოსახული იყო ბიბლიური მეფე დავითის ქნარი და შურდული. და რაც ნიშანდობლივი გახდათ საქართველოში საუკუნეთა განმავლობაში ქართული სამართლის გვერდით მოქმედებდა სამართალი მოსესი. მოსეს სამართლით ისჯებოდა ქართულ სასამართლოებში. და რაც ყველაზე უმთავრესია, ყოვილმა ებრაელობამ საქართველოში მოიტანა ათი მცნება, ათი მცნება, რომელიც სასიცოცხლოდ რიტად დაედო თელს შემდგომ კაცობრიობას.
ხელ სინასმოთის ელვის მოგაქვს ისარი თვითდაბადების დამბადებელ შესმიერ შექმნილ ღმერთს უყვარდები შენი გოლგოთაც მისი სწორია შენი ცრემლით დამწარე კონდებით ამოვსებული დუხს ისტორია ერდევნილო ძველო ისრაელ პირველ მცნებათა კანონმდებელო სინასმოთის ელვის მოგაქვს ისარი თვითდაბადების დამბადებელო ცხეთაში ციხე დიდი ისრაელიანთა რეზიდენციად იქცა აქ ხშირად ჩამოდიოდნენ ებრაული კულტის მსახურები ეგრეთ წოდებული შალიახები რომელთაც წმინდა მიწიდან ბიბლიური მიწა ჩამოჰქონდათ და ცხეთაში თავიანთ სამშობლოს დანაკრებულ ებრაელთა შორის ხიდნენ ხიდულობდა ყოვილი ებრაელობა თითო მუჭა ამ წმინდა ბიბლიურ მიწას და სათუთათ ინახავდნენ რადგან მათ წარმოდგენაში ეს მიწა დაკარგულ სამშობლოს განასახიერებდა და მათ სხეულს თუ სახლობში ჩაიტანდნენ უხრწნელად შეინახავდა ყიდულობდნენ ერთ მუჭა მიწას ყოვილი ებრაელობა მცხეთაში და ლოცულობდნენ ყოველ დილით გახმეს მარჯვენა ჩემი თუ დაგივიწყო იერუშალაიმ დიახ სწორედ როცა მცხეთაში მოვიდნენ ელჩები ქრისტეს მოსალოდნელი შეპყრობის ცნობით ორი ქართველი ებრაელი ლოგინოს კარსნელი და ელიოს მცხეთელი იერუსალიმს წავიდნენ გამგზავრებისას დედა შემეძრებია ელიოს გემუდარები ელიოს შვილო გემუდარები მონაწილეობა არ მიიღო ქრისტეს ჯვარცმაში რადგან იგი ვინც ჯვარს უნდა აცვალ ელიოს უცოდველია შვილო გემუდარები ელიოს ლოცვასავი გაატანა იერუსალიმში მიმავა ელიოს დედამეს სიტყვები ქართველ ებრაელებს მართლაც არ მიუღიათ მონაწილეობა ქრისტეს ჯვარცმაში და როცა კვართი უფლისა ერგოთ ქართველ ებრაელებს ცხეთას წამოვიდნენ იგინი და შეეგებათ მცხეთას და იმისი ელიოზისა და ის სიდონია დენის მწუხარე გარდაცვალების ამბავი ამცნო ელიოს დენის რომელსაც როცა ქრისტე ჯვარს აცვეს კრეცაბმელი გაიყო და ქვეყანა შეიძრა და კლდენი გასყდენ საშინების სიტყვები არ მოხდა შვიდობით მეფობაო იერუსალიმისაო და სული განოტევა ეს ამბავი ამცნო სიდონიამ საკუთარ ძმას შემდეგ გამოართვა იგი ყვართი უფლისა გუში ჩაიკრა და დიდხანს ტიროდა ვიდრე ცრემლებით არ დაალბო იგი შემდეგ ძლიერად მიიხუტა გულზე და ასე აღესრულა იგი მთელი ქალაქი შენიხა ყველა მოვიდა მაგრამ ვერასგზით ვერ შესძლეს და სიდონიას უფლის ყვართი ვერ აართვეს ხელიდან იძულებული გახდნენ რომ იგი ყვართთან ერთად დაიკრძალათ მცხეთაში მალე მის სათავლავზე ამოვიდა ღვთიური ხე სვეტი ცხოველი და ასე იქცა მცხეთა მეორე იერუსალიმად და იგი იქცა ფესვად რომელზეც შემდგომ აიგო მთელი მართლმადიდებლური საწმუნოება ქართველი და ებრაელი ერი ქრისტეს ყვართით გახდა განაჯაჭვული და სწორედ ამ ყვართის საძებნად მოვიდა საქართველოში წმინდა ნინო
ეკლესია ცხეთის ებრაელი ქალები ყოფილან დიახ საქართველოში პირველი მართლმადიდებლები ცხეთის ებრაელი ქალები გახდნენ შემდეგ აბიათარ მღვდელმთავარი მოაქცია და მისი ასული სიდონია და ასე იქცა ებრაელი ქალი სიდონია მართლმადიდებლური სარწმუნოების პირველ წმინდანად. სიდონია, სიდონია, ქალფემი მკრალო, შენ ასულო ურიათა და იბერთა თვალო, განგებისგან მოგენიჭა მისტერია დიდი, სიქრიფანა თითებს შენსას ჩაუღუჯობს კვართი, ვერა შეცვის სელდას შენსას Deda, deda, dedo Paolo, da, Ipsa, Sidonia, Ebraeli Kali, Martlomadidebo Kuristac Monoevis, Pirlo Cmindanat. Mal Cmindaninos kadagebit Mirian Mefe, Moekca. Moekca Mirian Mefe da, man brzanet azris, Aleva Mcetashi, da imchis mojra, რომელიც სიდონიას საფლავზე იყო აღსული, მაგრამ მოხდა საოცრება, განცხადდა ნება უფლისა. მოჭრილი ხე სასწაულებრივად გაჩერდა ჰაერში, გამოსცემდა საოცარ ელვარებას და ბრწყინვალებას და იღვრებოდა საოცარი მირონი, რომელიც ავადმყოფებს კურნავდა. იძულებული გახდნენ, რომ სწორედ აქ აეგოთ სვეტი ცხოველი და იქცა სვეტი ცხოველი მეორე იერუსალიმად, იქცა ფესვად, რომელზეც აიგო მართლმადიდებლური სარწმუნოება. და ვინაიდან აბიათარ მღვდელმთავარმა უარყო თავისი რჯული და მცხეთაში არსებულ სინაგოგაზე ჯვარი აღამართვინა ფურიათა ქართველთა, ცხეთაში აღარ დაედგომებოდათ, ცხეთამ შეკრიბა ებრაელობა თავის გულში და აქედან გაიფანტნენ დანარჩენ საქართველოში. აიყარა ებრაელობა, ნაწილი ებრაელებისა, ვინც არ მიიღო მართლმადიდებლური სარწმუნოება ცხეთიდან და დანარჩენ საქართველოში გაიფანტნენ. ასე გაიფანტა ებრაელობა აღმოსავლეთ, დასავლეთ, სამხრეთ საქართველოში. ქალაქები ბათუმი, ფოთი, ქუთაისი, ონი, რაჭა, ვარი, ამბროლაური, სურამი, მცხეთა გორი, ცხინვალი, მათი განსახლების ადგილებად იქცა. სწორედ ამ პერიოდში, როცა თბილისში კლდისუბანში დასახლდნენ ებრაელები, მოგვიანებით დავით აღმაშენებელს, როცა ძლიერი ებრაელთა უბანი იყო თბილისში, ებრაელთა რწმენის პატივისცემის ნიშნად ხორის დაკვლაც კი აუკრძალავს არამარტო კლდისუბანში, არამედ ახლო-მახლო უბნებშიც კი. ხოლო ლაილაში ინახებოდა ებრაულ სინაგოგაში მეთორმეტე საუკუნეების უძველესი ხელნაწერი ბიბლია, რომლის წინაშეც თანაბარი მოკრძალებით და კლდემა მოსილებით იხრიდნენ ქეთს როგორც ქართველები, ასევე ებრაელები. მიუხედავად იმისა, რომ ებრაელები მკვიდრად დასახლდნენ ქართულ მიწაზე, მონატრება ისრაელისა, ძახი ისრაელისა, ერთი წუთით არ ტოვებდათ მათ. არსებობს ერთი საოცარი ლეგენდა: ნაპოლეონ მეფეს თურმე
ჩვენად ქონია საღამოობით გლახაკის ნასაცმელი გადაეცვათ მოდა თოდა პარიზის ქუჩებში ეხებიალა ერთხელაც თურმე შემიმდევისას ასე გადაცმული იმპერატორი ებრაელთა უბანში შესულა საფრანგეთის გარე უბანში მთელი უბანი დაცლილი დახვედრია ყველა სახლის კარი გაუღია იმპერატორს და შეუხედავს მაგრამ ადამიანის ჩაჭანებაც კი არსად ყოფილა მაგრამ საწამიდნენ ებრაელები უკითხავს გაოცებულ იმპერატორს სინაგოგაში არიანა უპასუხია ვიღაც ფრანგს ფეხაკრებით შემარულა პარიზის გარეუბანში იმპერატორი სინაგოგაში და საოცარი სანახაობის მომსწრე გამხდარა ისე როგორც ერთი მთელი ებრაელობა მიწაზე გათხმული იყო და მწარედ გოდებდა კი მაგრამ რა სტირიან და რას გოდებენ ებრაელები რა შეემთხვათო გაოცებულა იმპერატორი იცი იერუსალიმს ნაბუქოდონოსორისაგან იამარქმნილ იერუსალიმს მისტირიანო უთქვამს იქვე მყოფ ხუცეს როგორ თუ იერუსალიმსო კიდევ უფრო გაოცებულა იმპერატორი მაშინ ხუცეს დაწვრილებით უამბნია იერუსალიმის დარბევის ისტორია გაოცებულ იმპერატორს ისტორიული სიტყვები აღმოხვენია ჭეშმარიტად მარადიული ერიხართ თქვენ 2000 წლის წინანდელ პანჯვას ასე გუშინდელივით რომ ისტირითო ჭეშმარიტად მარადიული ერი მარადიული ტყვეობის მარადიული დევნის და მაინც მარადიული თავისუფლების ერი და ხუჭა და ხუჭა თვალებს და სიზმარში ცხრები მდიან Yeah.
sinagogis mreus, roța șahabasi, sa cartveloși șemuntrada, atasobit cartveli pereidaci gasahla, mașoris, asobit cartveli evraeli ochila, ahla evraeloba, cartveli ptanertat, ucue, orcer daca, gozam șoblos mifteroda, Ierusalims da, sa cartvelos, da ismo da șoreuli pereidani dan, cartveli evraelebis, globa da godeva, ahla ucue, meore, meore da carbul, sa șoblos. Საქართველოს ოთხჯერ შემოესია შაჰაბასი, აოხრა მთელი კახეთი, შეიპყრო ლუარსაბ მეორე და ქეთევან დედოფალი, თეიმურაზმა ოსმალეთში გაასწრო, ხოლო დედოფალი დარეჯანი კი ოლთისში დარჩა დროებით. შაჰაბასმა თურმე საქართველოს დედოფლის შემხრობა ბრძანა. Შუაღამისას დედოფალს წინასწარმეტყველური სიზმარი უნახავს, თითქოს ყიზილბაშები ოლთის უახლოვდებოდნენ და უყონებლივ ბრძანება გაუცია, რომ ბავშვები და ქალები შიგაციხეში ჩაეკეტათ დედოფალს და მთელ ოლთისის მოსახლეობას კი მხოლოდ სამასამდე შეიარაღებული ჯარი იცავდა ნოდარ ჯორჯაძის ხელმძღვანელობით. შუაღამისას სამწუხაროდ არ ხდა დედოფლის წინასწარმეტყველური სიზმარი. 10,000 კაციანი ლაშქარი მოადგა ოლთის. მაშინ თურმე ოლთისში რამდენიმე ასეული ებრაელი სახლობდა. რაბინს ისინი ოლთისის სინაგოგაში შეუკრებია და საქართველოს ღირსების და დედოფლის დაცვის ბრძანება მიუცია. და როცა 10,000 ყიზილბაში შიგან ციხის კარის შესამტვრევად ემზადებოდა, შეიარაღებული 200 კაციანი ლაშქარი სრულყიდან დაეცა ყიზილბაშებს. იფიქრეს ქართველთა ლაშქარი დაგვეცაო ზურგიდან, ვინ წარმოიდგენდა, რომ შეიარაღებული ებრაელების, ქართველი ებრაელების ლაშქარი უტევდა ყიზილბაშებს რაბინების მეთაურობით. ებრაელები, გაიღო ციხის კარი, გამოიჭრა ჯორჯანიც და ასე სდია ქართულ ებრაულმა ლაშქარმა მტერს, ვიდრე საქართველოს საზღვრებს არ გააცილა. და იდგა 1616 წლის იანვარი. ეს იყო დრო, როცა ებრაელებს დაკარგული ჰქონდათ იერუსალიმი და საკუთარი ტაძარი, ხოლო ქართველებს კი კახეთი და ალავერდის ტაძარი. მაგრამ როგორც ქართველს, ასევე ებრაელს ჰქონდა სიყვარული მშობელი მიწისა და ჰქონდათ, რაც მთავარია, სიყვარული და მეგობრობა ერთმანეთისა. სანამ კიაფობს საში ვარსკვლავი, სანამ ზისხივი გვათბობს, გვანათებს, ამ ფაქშის გრძნობებს, ამ მეგობრობის ცეცხლის აღებით გულში დავამტებთ, ამ სიყვარულით შევცვლით სამყაროს, ამ მეგობრობას საში ავიტანთ, მხოლოდ ბრძოლით და მხოლოდ ერთობით საუკუნეებს ერთად გავიტანთ. სანამ იაფობს საში ვარსკვლავი, სანამ წარსულის ისმის ხანგები თქვენს სიყვარულში დავიხლებით და თქვენს სიყვარულში დავიხარჯებით. სანამ იაფობს საში ვარსკვლავი, სანამ წარსულის ისმის ხანგები ამ სიყვარულით, ამ სიყვარულით, ამ
emigrația și copisa Cartfelos, Democratiul Republicis, Irvelim Tavlova, Tavad Gasatil și da, Gasat Stel și copii, Dau Halavat, Srunav da, Ebrail Tana Moțebeze, Ayamis Dashtovic, Țerili Romelzac, Sers, Tavari Rabini, Noe Jordanias, Batono, Президенто, Iosebeli Gulașulma Mațnoba, imbițulovani tanat gomis ambavi romelic, tkvens gauciet, tkvens tanamoc me braelips, minda gadvokcet saocari madlobis titkvevi, saocari sihvaruri ebraelieris gan, radgan tkve, saprangetis otxtliani okupaciis dros, gadaarčinet, araerti kartveli ebraeli, ketzvidrek Kveni ketil shobilemis zinashe, atas khras, ormoc da otkhizlis teksmeti oktomberi, arizis mtavari rabini. Es is Iosebeli Gulashvili gakhlavt, tselshi mokhseniebuli Iosebeli Gulashvili, romelis sakartvelos demokratiuli respublikis damoukidebelobis akts atselda khels or sva ebraeliertan. Is gakhdat დებელი საქართველოს ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე. ეს ის იოსებელი გულაშვილი გახდათ, რომელსაც ივანე ჯავახიშვილმა ექვთიმე თაყაიშვილთან ერთად მისცა დავალება, რომ უდანაკარგოთ და უშფოთველად გაეტანათ საქართველოდან ეროვნული საგანძური. დიდი ექვთიმე ღვთისკაცთან ერთად იოსებელი გულაშვილმა ბრწყინვალედ აღასრულა დიდი მამული შვილის და დიდი ქართველის ეს დავალება. ეს ის იოსებელი გულაშვილი გახდათ, რომლის დახმარებითაც ქართველებმა ტოლმილმა მთავრობამ ლევილში ხელსაყრელ ფასად შეიძინა ლევილის მამული და მიწა და ორსართულიანი სახლი. და ბოლოს ეს ის იოსებელი გულაშვილი გახდათ, რომელმაც აბობოქრებული თითქმის გადამწვარი არიზიდან უშფოთველად ძვირად ღირებული მანქანით გაიყვანა დიდი რისკის ფასად ნოე ჟორდანია და სიკვდილს გადაარჩინა. Როცა ოკუპანტებმა გერმანელებმა დაიპყრეს პარიზი, საშინელი დევნა გამოცხადდა ებრაელებზე. აი კი მაშინ დადგა ქართველების დრო, მათ ქართველ მიხეილ კელიას დაავალეს ქართველი ებრაელებისათვის პირადობის დოკუმენტების მოწესრიგება. სწორედ ამ დროს დიდი ექვთიმე ღვთისკაცი საკუთარი ფეხით ხლებია ფაშისტებს და არწმუნებდა თურმე ესენი ქართველი ებრაელები მხოლოდ რჩულით არიან სხვა მხრივ, ყველანაირად ქართველები არიან წესით, ადათით, ტრადიციებით და ისე უნდა შეიწყალოთ როგორც ქართველებიო. ხოლო მიხეილ კედიამ კი არაერთი დოკუმენტი გააქალბა, რასა პირველია სიცოცხლის საკუთარი სიცოცხლის ფასად და მე ქართველ ებრაელს ებრაელის ნაცვლად პირადობის მოწმობაში ჩაუწერა ქართველი. და არა მარტო ქართველ ებრაელებს, სხვა ქვეყნის ებრაელებსაც და თითქმის 200 ებრაელი გადაარჩინა განზგირულ სიკვდილს. ბუნებრივია ფაშისტები მთელ ევროპას მოედნენ და ეს დევნა ებრაელებისა ყველგან გაცხარებით მიმდინარეობდა, მათ შორის პოლონეთშიც. სწორედ ამ დროს პოლონეთში სახლობდა ერთი დიდებული ქართველი, წმინდანად შერაცხული მოგვიანებით გრიგოლ ფერაძე,
Grigol Pelețe, dacilile braele, cu ceași ețe bda, s-a cutat haribul sahși mihalda, bucurnalul bda, haribul lucă masu opta. Rasa cuirvelia gestapo, es gaiguda, Grigol Pelețe șeitares, carga has caudat, avia gestiheși, șemdeki, osvețimis banac și gada iguanes, banac și uturbe, ახალგაზრდა ებრაელი, მრავალჩვილიანი ყმაწვილი, რომელსაც გაზის კამერაში მოკვდინება ჰქონდა მისჯილი, შებრალებია ღვთისმოსავ გრიგოლ ფერაძეს მრავალჩვილიანი ებრაელი მამა, სასიკვდილოდ ვერ გაუმეტებია ეს ახალგაზრდა სიცოცხლე და მის მაგივრად შესულა გაზის კამერაში. ასია გესრულა გრიგოლ ფერაძე ებრაელი თანამოწმის მიმართ. სწორედ ამ თავგანწირვის გამო ჯერ ქართულმა მართლმადიდებელმა, შემდეგ კი პოლონეთის მართლმადიდებლურმა ეკლესიამ გრიგოლ ფერაძე წმინდანად შერაცხა. Ისტორიას შემოჩა კიდევ ერთი საოცარი ისტორია საბა კლდიაშვილისა, დიდებული ქართველისა, რომელიც მაშინ, როცა ფაშისტები პარტაშობდნენ ოდესაში, ოდესის უნივერსიტეტის სრულიად ახალგაზრდა ლაბორანტი გახდეთ, ოდესის ქუჩებში გაცხარებული დევნა და კლავი დიოდა ებრაელებისა, უნივერსიტეტის ფანჯრიდან უყურებდა თურმე ამ ამას ზესტურად საბა კლდიაშვილი. ვერ მოითმინა თურმე, მოუთმებლად ჩამოირბინა უნივერსიტეტის კიბეები, ოდესის ქუჩებში გაიჭრა და ზედ გადაეფარა ახალგაზრდა ებრაელს, რომლისთვისაც მახვილი იყო აღმართული. Da ეს მახვილი ებრაელი ახალგაზრდის ნაცვლად საბა კლდიაშვილმა მიიღო საკუთარ სულში. და როცა საბა კლდიაშვილი საქართველოში ჩამოასვენეს, მთელი ქართველი ებრაელობა ბათუმის პორტისკენ გაემართა. სხვა ხალხმა მოიყარა თავი, არავის არ უშვებდნენ მიცვალებულის ცხედართან, მაგრამ სხვა ხალხი გაარღვია ერთმა ახალგაზრდა ჯარისკაცმა. საბა კლდიაშვილის კუბოსთან მიიჭრა, დაემხო თვალცრემლიანი და გოდება დაიწყო თურმე: შენ ჩვენთვის დათმე სიცოცხლე ძმაო, შენ ჩვენთვის ებრაელი ერისთვის დასთმე, შენი მეცნიერება, შენი სწავლა, შენი განათლება, შენი ოჯახი, შენი სიცოცხლე, შენი სამშობლო არასოდეს დაივიწყებს ებრაელი ერის საბა კლდიაშვილს. ძლივს გამოიყვანეს თურმეს ახალგაზრდა კაცი, რომელიც ებრაელი ჯარისკაცი აღმოჩნდა. არავის არ დაუთმეს ებრაელებმა თურმე საბა კლდიაშვილის კუბო, ხელში აიტაცეს და ასე მიიტანეს იგი აზიზის მეჩეთის წინ მოედანზე. საოცარი სიტყვები, საოცარი გამოსამშვიდობებელი სიტყვები უთხრეს ქართველმა ებრაელებმა საბა კლდიაშვილს. და კიდევ ვიცის რამდენი ასეთი საოცარი ისტორია შემორჩა ქართულ და ებრაულ ისტორიას, ურთიერთობებს ერთმანეთისთვის თავგანწირვისა, მათ შორის სერგო მეტრეველისა, რომელიც თურმე კისლოვოდსკში იყო ამ დროს. მან მის სასაშუალება ებრაელებს გარიდებოდნენ ფაშისტებს და ასე მშვიდობა
მშვიდად და უშფოთველად გასულიყვნენ ქალაქიდან, ხოლო ერთში საბრალო გასაცოდავებული ფაშისტებისგან დევნილი ებრაელის ოჯახი თავის მშობლიურ სოფელში რაჭაში უწერაში ჩამოიყვანა თურმე და ისე უფრთხილდებოდა და ისე უვლიდა მთელი რაჭა ფაშისტებისაგან დევნილ ებრაელს როგორც საკუთარი ოჯახის წევს. მეოცე საუკუნის 20-იანი წლები უმძიმესი იყო ებრაელებისათვის, დაიწყო მასიური ნგრევა, როგორც ყველგან ასევე საქართველოში სინაგოგებისა. თურმე უშიშროების აგენტები ომში ასულან ომის სინაგოგის დასაქმებად. მაგრამ როცა ომის სინაგოგის კარს მიადგნენ და უნდა შეეღოთ, შიგნიდან პატარა ბავშვების ჩვილების ტირილი შემოესმათ, ყური მიუგდეს და დარწმუნდნენ, რომ აქ ერთი და ორი კი არა, ათობით პატარა ბავშვი იყო ჩაკეტილი. გაიკითხეს და უთხრეს თურმე, რომ აქ იყვნენ ჩაკეტილი ქართველი და ებრაელი დედები ათონებით და ჩვილებით. ამის გამოც ომის სინაგოგის კარის შემტვრევა ვეღარ გაბედეს. შემდეგ თავად გააღეს ქართველმა და ებრაელმა დედებმა თურმე სინაგოგის კარი, გამოვიდნენ აყვნებით, ჩვილებით აღუტებული და ომის სინაგოგას სიყვარულის ჯაჭვი შემოარტყეს და ასე გადარჩა არა მარტო ომის, არამედ საქართველოს ბევრი სინაგოგა ებრაელთა და ქართველთა თანადგომით განადგურებას და დაბევას. ქალაქ ფრანკფურტში მიმდინარეობს ებრაელთა მსოფლიო კონგრესი. გამოსვლელები ერთმანეთს სვლიან. თითეული მათგანი ხვევა ებრაელთა რბებისა და აწიოკების ამასზე ფაქტებს. მთელი დარბაზი ცრემლიანია, შეშფოთებულია და ამ დროს ტრიბუნაზე ადის საქართველოს წარმომადგენელი დავით ბააზოვი. იგი ასე იწყებს თავის გამოსვლას: მეგობრებო, ძმებო, ებრაელებო, მე ქვეყნიდან ვარ, სადაც ებრაელობა 26 საუკუნია ცხოვრობს და ამ ხნის განმავლობაში ერთხელაც კი არ განუცდია რბება და აწიოკება. მთელი დარბაზი ფეხზე წამოდგა, გაისმა გამაყრუებელი ტახის ცემა და შეძახილები. გაუმარჯოს ქართველ ხალხს, გაუმარჯოს ქართველ ერს. სრემლით და ტახით გაივსო დარბაზი. კონფერენციის წამყვანმა ასე გააგრძელა ბააზოვის წარდგენა: ძმებო, თქვენ წინ არის ძმა შორეული კავკასიიდან. ეს ქვეყანა შობს არის თქვენგან, მაგრამ გახსოვდეთ, რომ ახლოს უნდა იყოს ყველა ებრაელის გულში. ამ ერმა 2600 წლის წინ შეიფარა ჩვენ ტოლბილი ებრაელობა და ასე გრძელდება დღემდე. თუმცა მრავალი რამ შეიცვალა ამ ქვეყანაში, მაგრამ გრძნობა სიყვარულისა, გრძნობა ძმობისა და ერთგულებისა არ შეცვლილა. ევროპა დღეს ცდილობს სიყვარულის განხორციელებას. საქართველოს კი ეს სიყვარული საუკუნეების წინ ჰქონდა შეთავსებული და შეთვისებული. ძმებო, ამდერძად ქონდეთ, ამდერძად გიბარებთ, ვისაც როგორ შეგიძლიათ, ვისაც როგორ შეგეძლებათ, ისე გამოადეგით ქართველებს.
ეს ამბერცი, ეს საოცარი ამბერცი, მათ თავიანთი ცხოვრების წესი, სიყვარულით, მეგობრობით, შემოქმედებით, სიყვარულის გვირგვინი შემოაქსოვეს საქართველოს, რა დღეს თუნდაც გაპონოვის მიერ თარგმნილი ვეფხის ხაოსანი, რომლის შესახებაც უცხოელი მეცნიერი წერდა, არა ვეფხის ხაოსანს აღარ ჰყავს ერთი ავტორი, ვეფხის ხაოსანს ჰყავს ორი ავტორი, შოთა რუსთაველი და გაპონოვი. დიახ, სიყვარულის გვირგვინი შემოაქსოვეს ქართველმა ებრაელებმა საქართველოს, საოცარ სიმღერებად, შემოქმედებად დაიყვარა მათი ცხოვრება და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში მრავალი ერის წარმომადგენელი ცხოვრობს, არ არსებობს ტერმინი ქართველი სომეხი, ქართველი აზერბაიჯანელი, ქართველი რუსი, მაგრამ არსებობს როგორც ტიტული და წოდება ქართველი, ქართველი ებრაელი. ებრაელმა პოეტებმა, მიხეილ კაკიტელაშვილმა, მიხეილ ხუხაშვილმა, იოსებ კრიხელმა და არაერთმა ისეთი ლექსები შექმნეს, რომლებიც აამღერეს ქართველმა კომპოზიტორებმა და ნება დაექინა საქართველოს ამ მადლიან და დაუცვილ მიწაზე ერთი წუთით არ ყოფილვარ მეხები, ცოცხალი ვარ, შენი ტრფობით ვიწვევი, მოუკოდები და ხლად გადაგეხრები, დავალ მუდამ მოხიბლული შენი თვისმით, ვეძებე და ვერსად ყოვე მე სხვა თაწმინდა, მოვიარე შორი გზები, სად არ მაწმინდა, ვეძებე და ვერსად ყოვე მე სხვა თაწმინდა, რომ მოგშორდე ერთი დღითაც მომენატრები, სულში მუდამ შრიალებენ შენი ჭადრები. ალბათ ხშირად გაგიხსენებ ქუთაისო, მე ხომ შენი მეხოტბედას ტვირი ვარ, არ გაგცოლიდი არასოდეს არაფერში, მაგრამ რა ვქნა ისრაელში მივდივარ, წუხელ სიზმარში თბილისი ვნახე, გაჩახჩახებულ სასახლეს გავდა, ჩამოუარე ძველ ვარაზის ხევს, მისი ჭადრები თავდახრით დამხვდა, ჩემი თბილისი ისევ მეძახის, ისევ მივდივარ მასთან, მეუთბილისოთ არც ერთი წუთი არ მიცოცხლია. ჩირავდნებულ სასახლეს გავდა, ჩამოვარე დიდ ვარაზის ხევს, მისი ჭადრები თავდახრით დამხვდა, თბილისის ქუჩებს ბაღებს ხეიმებს, მზის მარცუხები ფერიდოს ნეს სანაცოლა შეხვდე გარეთიან.
Sahamos Rus Tavelis Prospect
ისაკას შეკერილი ქუდებით იწონებდნენ თავს და როცა ისაკა მეკუდე გარდაიცვალა თურმე ქათველებმა შუა ღამისას ისაკა მეკუდის ეზოში ძეგლი მიიტანეს და გამთენიამდე დადგეს თურმე ასე გამოხატეს ქველებმა სიყვარული უბრალო მეკუდის მიმართ და იმ დროინდელი ქართული პრესა წერდა საოცარია რა სიყვარული აქვთ ასეთი ქართველებს და ებრაელებს რომ უბრალო მეკუდესაც კი ძეგლს უდგამენო იმერეთის გუმში ცხოვრობდა ცნობილი ყველასთვის ცნობილი და საყვარელი ილო ფოტოგრაფი. ილო ფოტოგრაფი მთელი ქუთაისის მემატრიალე და ლეგენდა გახდა. სწორედ ამიტომ ილო ფოტოგრაფმა ქუთაისელთა შემოქმედებაში, მხატვრობაში, პოეზიაში, პროზაში ლომის ადგილი დაისაკუთრა. ქუთაისის ქუჩებს ახსოვს შემოდგომას ღაფრული. მოდის ილო ფოტოგრაფი თავის სრდილი ქართულით, როგორც პარის ამშვენებს რენუარის ტილო აიეტის ძველ ქალაქს. ილო შორიდან გვეფერება მისი ხმა და კილო მოაბიჯებს თეთრ ხიდზე. ილო შენ დიდო ისრაელო ცეცხლში გამოვლილო, იქნებ კიდევ გვაჩუქო, იქნებ კიდევ გვაჩუქო ილო. მაგრამ მიუხედავად ყოველივე ამისა, ებრაელები ყოველ დილას ლოცვასთან ერთად წარმოსქვამდეს. დადუმდეს მარჯვენა ჩემი, თუ დაგივიწყო იერუშალაიმ. და ელოდნენ ამ დროს, და უსასრულოც არაფერი ამ ქვეყნად. დადგა ეს დროც ნანახ ისრაელში დაბრუნებისა, მაგრამ ახლა უკვე ქართველ ებრაელებს მეორე სამშობლო საქართველო აღარ ეთმობოდათ. რა ვქნა, თუ კი სისხლის ხილს ვაყურადებ, ვერ შეგტოვებ მეგობარო მე ცუდრილი ისრაელი, ჩემი დედა სამშობლოა საქართველო. საქართველო სულზე ტკბილი დედოფლი, მე ივერთა ჭირვარალი ჩემად მიჩანს. ჩვენი ძმობა ფიცვერცხლში აღმოქცეული, სიონის და სინაგოგას მრევლთა შორის მშვიდობა და შალომი ამოციქული. ორი ენა მომცა მამაზე ციერმა, ორთა ღვთიურ საიდუმლოდ შემაცკული. სასიმღეროდ უტკბილესი ქართული მაქვს საოცავად სულზე ტკბილი ებრაული. თბილისში ვარ, ისრაელის მზეს ლოცულობ, იქავარ და საქართველოს მშვენებას, მხიბლავს და მატყვევებს ორივე საჩრდილი. და რომელს უწოდო, სამშობლო, არ ვიცი, და რომელს უწოდო სამშობლო, არ ვიცი. და დაიწყო მეოცე საუკუნის 70-იან წლებში ებრაელთა სვლა ისტორიული სამშობლოსკენ. და რაც ყველაზე ნიშანდობლივი გახდა, სწორედ ქუთაისელმა ებრაელების 18-მა ოჯახმა მიმართა მაშინ გაეროს, რომ დაწყებულიყო ებრაელთა სვლა ისტორიული სამშობლოსკენ. დიახ, საქართველოდან დაიწყო ებრაელთა ალია სვლა ისტორიულ სამშობლოში. მიდიოდნენ ებრაელთა
მაგრამ სული და გული ოც და ექვსი საუკუნის ბიოგრაფია რჩებოდა საქართველოში შალომ იერუშალაიმ ღმერთი მუდამ ცხალობს ისრაელის ქართველობა უფლის მიწა-წყალო ჩვენ შორის ხომ არასოდეს არ ყოფილა პრობა ოცდაექვს საუკუნოვან უმღერთ მეგობრობას მე ვარ ქართველი ებრაელი ლამაზად ვიმკი ივრი თუ ლადაც უკანასკნელ დღემდე დავიცავ შალომ ლე შალომ მივავიჯებ დღესაც კულაში ჯამში ავალთებ მეიდანის მწველობა იათებს ბერბერდები და არბერდები და თუ ეთიმ გურჯის სიმღერებით ვიხსენებ თბილს და თუ სოხუმის სანაპირო ძილშიც მაბოდებს ხვალ ჩემი შვილი მტკვარზე ტივით ლაღად ჩაივლის შემოუდგებით ჯამაათში ძველ სინაგოგებს შანაშენ შალომ გამარჯვება ისრაელისა შვიდობა შევდა და გვიზარდე კიდევ კაცები იერუშალაიმ მე შვიდობა მე სიცოცხლე შენით მეღირსა დამადლობა ღმერთს დამადლობა ღმერთს რომ ქართულად გენაცვალეთი გემშვიდობებით წრემლიან თვალებს ჩახრობია და დაუკარგავს ძველი ანცობა და ისე როგორც ფთახატოა ჭია მაია ხელის გულზე გვაქვს დადებული ჩვენი ბავშვობა მივდივართ გტოვებთ ისრაელის მიწა-გვეძახის ჩვენი ძირძველი სევდიანი მიწა აღთქმული სიყვარული და მწუხარება ერთად მოჯახდა ორი დედა მხავს ორი მიწა ორი მამული გული გაიყო გაიგზარა სული აშფოთდა მიწის ხივილი დედოს ზარად რეკავს არისხებს ეს განშორება ბავშობა და ქართული მიწა მთელი ცხოვრება მთელი ცხოვრება გვიძახებს და გვიძახებს და არ მოგვასვენებს არ მოგვასვენებს არ მოგვასვენებს წავიდნენ დაჩაგა ხლეჩილი გულის კონესა და ქართველი და ებრაელი რომელთაც თითქოს თანაბარი ისტორიული ბედი არ უნდა განგება ორივე მათგანს შორელ წარსულში აქვთ ფესვები წარსულისადმი ხსოვნა პატივი ორივე მათგანში თანაბრად ფეთქავს და არის საოცარი დასტურიც როცა 1987 წელს საქართველოს კათალიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ჯვრის მონასტერში ჩაბრძანდა წმინდანად შერაცხული ილია მართლის ხატით რათა რუსთაველის ფრესკის გვერდით დაესვენებინა მოხდა საოცრება უწმინდეს და უნეტარეს ქართველი ებრაელები მიუახლოვდნენ და სთხოვეს ნებართვა რომ წმინდანად შერაცხული მართლმადიდებლური სარწმუნოების წმინდანის ილია მართლის ხატი ქართველ ებრაელებს შეებრძანებინათ მართლმადიდებლურ ტაძარში დღესიმო საოცრება ებრაელი მართლმადიდებლური ხატით ხელში მართლმადიდებლურ ტაძარში მაგრამ ეს მათ გააკეთეს იმ დიდი სიყვარულის
saxonis i biografiis i moldeps saukonovani biografiis patipsatseman romenits sakartveloshi datoves da dges tbilisis kuchebshi tsbilda kuchebshi da vijeben solomonis da davitis kuchebshi kartveleni kholo israelshi Ierusalimში და ჯვრის მონასტერში კი წმინდანად ქართველში დლერებად წოდებული ქართველების ხეივანი შრიალებს და მიუხედავად იმისა, რომ წავიდნენ ებრაელები საქართველოში დატოვეს წინაპართა საფლავები, საქართველოში დატოვეს თავისი სულის ნაწილი, საქართველოში დატოვეს ბიანკი საოცარები, სინაგოგები და ყოველივე ამის მცველად და პატრონად კი ისევ და ისევ დღემდე დარჩა ქართველი კაცი. ძამი ანდერცის დასაცავად ოთაფთი უსაიდუმრო შერაცხული სასიმღეროდ უთქმილესი ქართული ვარს სადოცავად სათაყვანო ებრაული დაგორდება განშოლობის სხელი ცრემლ იდუმალის მამალა მოთმეორდება იქა ჩემი საქართველოს სალოცავი და სურნათი შოთასლანდი გელოდება რავხნა თუ გისისხლის კი ვინც ვაყურადე ვერ შეგდოვებ მეღამა რომ ეწოდვილი საქართველოს უზრდვილი დედოფლი რავხნა თუ გისისხლის კი ვინც ვაყურადე ვერ შეგდოვებ მეღამა რომ ეწოდვილი ისრაელი ჩემი დედა სამშობლოა საქართველოს უზრდვილი დედოფლი. მე ვერ დაჭირვარო ჩემად მიჩას ჩვენი ძმობა ფიცვერცხშია მოჭიქული სიონის და სინაგოგის მრევლთა შორის მშვიდობა და შალომია მოციქული ორი ენა მომსა მამაზე ციებ ორთაფთი უსაიდუმროდ შერაცხული სასიმღეროდ უთქმილესი ქართული ვარს სალოცავად სათაყვანო ებრაული რავხნა თუ გისისხლის კი ვინც ვაყურადე ვერ შეგდოვებ მეღამა რომ ეწოდვილი ისრაელი ჩემი დედა სამშობლოა საქართველოს უზრდვილი დედოფლი რავხნა თუ გისისხლის კი ვინც ვაყურადე ვერ შეგდოვებ მეღამა რომ ეწოდვილი ისრაელი ჩემი დედა სამშობლოა საქართველოს უზრდვილი დედოფლი რავხნა თუ გისისხლის კი ვინც ვაყურადე ვერ შეგდოვებ მეღამა რომ ეწოდვილი ისრაელი ჩემი დედა სამშობლოა
carte de suze vine te dorini. Vreau ca tu Iisus Hristos vinți la curate, vence tole pe gola mețorini. Israelice vine da sam șolo, sa carte de suze vine te dorini. Ne-am gândit că noi trebuie să avem o muzică care să ne facă să ne